საქართველოს ეროვნული საფეხბურთო ნაკრები მნიშვნელოვანი მატჩისთვის მზადებას განაგრძობს. ჩვენი გუნდი ხვალ იზმირში თურქეთის ეროვნულ ნაკრებს დაუპირისპირდება. ვილის ანიოლის გუნდი 2 დღის წინ ესპანეთთან დამარცხდა, ახლა კი თურქეთთან მატჩში ბოლო შანსი ექნება, რათა მსოფლიო ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპზე წარმატებას მიაღწიოს. ცოტა ხნის წინ მთავარმა მწვრთნელმა მატჩის წინა პრესკონფერენცია გამართა და მოახლოებულ დაპირისპირებაზე ისაუბრა. შეგახსენებთ, რომ შეხვედრა ხვალ 22 საათსა და 45 წუთზე დაიწყება. მატჩის პირდაპირ რეპორტაჟს საქართველოს პირველი არხი შემოგთავაზებთ. ახლა თურქეთიდან პირდაპირ ეთერში ჩვენი ჟურნალისტი ნინო გაბელია გვიერთდება. ნინო, რაზე გამახვილდა პრესკონფერენციაზე ყურადღება და როგორია განწყობა მატჩის წინ? მოგესალმები ლაშა, დიახ, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ქოჯაელის საფეხბურთო სტადიონზე, სადაც ხვალ საქართველოს ეროვნული ნაკრები თურქეთის ეროვნულ გუნდს დაუპირისპირდება. მოგეხსენებათ, ეს მატჩი არის ძალიან პრინციპული ორივე ნაკრებისთვის და საქართველო და თურქეთი მსოფლიოს ჩემპიონატის შესარჩევი ეტაპის ეჯგუფში უშუალო კონკურენტები არიან. რამდენიმე წუთის წინ საქართველოს ეროვნული ნაკრები გამოვიდა მოედანზე, ოპერატორს თხოვ აჩვენოს კადრები, ჩვენი გუნდი ემზადება უკვე წინა სამატჩო საწვრთნელი პროცესისთვის. პრინციპული რატომ იცით, რომ საქართველოს ნაკრებს აქვს ჩატარებული 3 მატჩი, 3-დან ხოლო 1 გამარჯვება აქვს. ბოლო ტურში საქართველოს ნაკრები ჯგუფის ფავორიტთან და ზოგადად გათამაშების ერთ-ერთ ფავორიტ ესპანეთის ნაკრებთან 2-0 დამარცხა, რაც შეეხება თურქეთის ეროვნულ ნაკრებს. თურქეთის ეროვნულმა ნაკრებმა ბოლო მატჩში ბულგარეთთან საკმაოდ მნიშვნელოვანი წარმატება მოიპოვა. მან 6-1 გაანადგურა ბულგარეთის ნაკრები. აქედან გამომდინარე, ბულგარეთის ნაკრები დადებითი ემოციებით ხვდება ხვალინდელ შეხვედრას საქართველოს ნაკრების წინააღმდეგ. რამდენიმე წუთის წინ დასრულდა საქართველოს ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელის ვილის ანიოლის პრესკონფერენცია. მან აღნიშნა, რომ ხვალინდელ თამაშში იგი ელოდება ყველა ფეხბურთელისგან აგრესიულ მატჩს, ესე რომ ვთქვათ, ის რაც მათ დააკლდათ წინა შეხვედრაში, სწორედ აგრესია იყო და თვლის, რომ ამ შეხვედრაში ჩვენ აუცილებლად წარმატებისთვის უნდა იბრძოლოს საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა. შეხვედრა გაიმართება ხვალ ქოჯაელის სტადიონზე 22 საათსა და 45 წუთზე. მატჩზე დასასწრები ბილეთი სრულად არის გაყიდული. ეს სტადიონი იტევს 35,000-მდე კომაგს და ჩვენთვის როგორც არის ცნობილი, რა თქმა უნდა, მე-12 მოთამაშე ამ სტადიონზეც მრავლად იქნება. ნაწილი გულშემატკივრებისა უკვე ქოჯაელში არიან, ნაწილი კი როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, თურქეთში ავტობუსებით მოემართებიან, ასე რომ ხვალ საქართველოს ნაკრებს ისევე როგორც სხვა არენებზე ქართველი კომაგისგან სრული მხარდაჭერა ექნებათ. ეხლა კი შეგიძლიათ მოისმინოთ პრესკონფერენციის კომენტარები, რომელიც რამდენიმე წუთის წინ დასრულდა ქოჯაელის სტადიონზე. ძალიან მნიშვნელოვანი თამაში გველის თურქეთის ნაკრებთან. თბილისურ მატჩში პირველ 15 წუთში ძალიან ბევრი შეცდომა დაუშვით, რამაც საბოლოო შედეგზე იმოქმედა. ხვალინდელ მატჩში მოთამაშეებისგან ველი პირველიდან ბოლო წუთამდე ბრძოლას. ჯგუფში შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე შეცდომის დაშვების უფლება არ გვაქვს. თურქეთს ძალიან კარგი გუნდი ყავს, ძალიან კარგი ფანებით, მოკლედ და ძალიან რთულ მატჩს ველოდებით. უბრალოდ თუ გვინდა მსოფლიო ჩემპიონატზე მონაწილეობა, ეს ერთ-ერთი გამოწვევა, რომელიც უნდა გადავლახოთ და ვფიქრობ, საინტერესო თამაში უნდა გამოვიდეს. ნაკრები, რა თქმა უნდა, ძალებს იღდგენს ესპანეთთან დამარცხების შემდეგ და მოემზადებით ხვალინდელი თამაშისთვის, რომ დადებითი შედეგი დავაფიქსიროთ. დიახ, ველოდებით ხვალინდელ შეხვედრას, სადაც საქართველო თურქეთის ეროვნულ ნაკრებს დაუპირისპირდება 22 საათსა და 45 წუთიდან უნდა ვუქომაგოთ ჩვენს ნაკრებს საკმაოდ პრინციპულ შეხვედრაში, რომელსაც პირდაპირ ეთერში საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი არხი შემოგთავაზებთ. წარმატება და გამარჯვება საქართველოს ეროვნულ ნაკრებს. თურქეთიდან პირდაპირ ეთერში ნინო გაბელია საუბრობდა.